ხშირად გამოდიან. არა ნერვიულობს ეს კითხრათ გემი იყო ცემენტი დატვირთული შესვლის დროს შეექნათ კრუზის მიმღებს და მიმწოდებელს პრობლემა. ამის შედეგად ეს გემი იყო დაპატიმრებული ალჟირში. 11 თვეა უკვე იქა ის ეკიპაჟი და დღესდღეობით რაც გვაქვს ინფორმაცია რაც ველაპარაკე ჩემს იძეს სასამართლო რამოდენიმეჯერ გადაიდო, მაგრამ ეხლა ბოლო სასამართლოს შედეგს უკვე აღარ ელოდებიანო გემის წარმომადგენელია და შეეცდება, რომ ბოლო 10 დღის განმავლობაში ასე ერთი კვირის ფარგლებში ეს ხალხი გამოუშვან, ეკიპაჟი ჩაანაცვლოს სხვა ეკიპაჟით. ამჟამად მიმდინარეობს უკვე ახალი ეკიპაჟის საბუთების შეგროვება და ემიგრაციასთან დაკავშირებული საკითხების მოგვარება. ახალი ეკიპაჟი იქნება ინდუსები, როგორც დამსაქმებელმა კომპანიამ გვაცნობა. ეს შეცვლა მოხდება უახლოესი კვირის განმავლობაში.